כל אחד לא מבוא! יבוא! Jump!
მუთუ ჩვენზე არიან ბიჭებო ყურადღების. Thank you.
Έλλη, Έλλη! Άιμε! Nada, nada.
Thank you.
Thank you.
Thank you.
რაისვენ უყურადებოთ ხარ შენ მან რაღაც? Ну, иди, хар, бунтиянзе тади.
Ja,
გარდაბანი ძანდაბან გარდაბანი ძანდაბან მარტო დიე მარტო არა დაეცა მოშალე მერცე კვეცე ეს თუ ბიქლო თო მოდია Thank you.
Egrave, Belaze, Niku! Ake, take! Studija je slaba, da tam maše, biću, a tam maše! Yes!
ემრი შეხვალ მოწუება ერთი კაცი მეორე დაბალი და უშვი მოწავა დავაი დომბებო ჩემონტემ ჩემონტემ ვიციანი წამოიყვა წამოდი დაკეთ დაგჭირდე წამოდი უნდა ვიყვირო ვიცი ჩვენ ქართულა დავიყვირო იბოთ ჩვენ ანგელურა Thank you.
Судия, дагвичкаре, цвао, тачкаре, дета мотхнули, как идо. Такави, такави! Оле! Чикари! Оле! Оле! Арунда на баре! Беля! Исев! Кридак! Дабарни! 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 Oh!
Thank you.
Nagol lembet bo kide gawori. Bravo Dio! Leto! Assimile le gawa! Bravo, Massi! Oh.
Rito, dat!
აიყო, აიყო, არა უშო. იგაე, აი ჯარიმა. ესე ჯარიმა. Yeah.
ნაისი. ჩე რა დორაციე პირველი ნაისი. ჩე რა დაინახე ბიჭო. ბოს. ჩემი ბრალია ეს. დაინახე. ფიტო პენალია. ფიტო. დაკვო. ვიგიე. Ай! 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 Ай!
ფერის ძალიან კუცული არ დადო. ეს და უშო. ერთი ცენტი. ევრე ჯიგარი ხარ, ევრე. საღოს спасибо რაისმე. არ შევე ციკუცუ. მესამე! გაუტანე მაინ! ვერა, ვერა, ვერა კეთე, ხო ხედა არ იცი სტადიონი. Arçam, arçam.
Arrindo! Egre ra shetara tsuno, egre ra! Vale, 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 vale! Turi! Sagol Turi! Sabo, Gio, Sabo, Digari.
ერთი ნავასი უნდა დაირო და ეგ იყო. Vale!